ნაგერ ეტიკეტკა მიტყული უკვე აწონილი. ეს წონა შეგვიძლია დავარეგულიროთ 1 კილოდან 5 კილომდე, ჩვეულებრივად როგორიც იქნება. ვთქვათ შეკვეთა, ხო? Да, лого არის ასოციაცია ახალქალაქის კარტოფი. დაფასოება, ეტიკეტირება და ბრენდირება უკვე გაკეთებული აქვს. ევროპის ბაზარზე გასასვლელად ასოციაცია ახალქალაქის კარტოფილმა არაერთი წინაპირობა უკვე გაიარა. ბრენდირების საკითხი იმითო წარმოიშვა, რომ ბრენდირება დაგვეხმარება, თუმცა ამ ეტაპზე ძალიან ნელი ნაბიჯებით მიდის, მაგრამ მოხდეს უფრო კარგი რეალიზება. ასოციაცია ყოველწლიურად საშუალოდ 600 ტონა კარტოფილს აწარმოებს. კომპანიაში ამბობენ, რომ შეუძლიათ ევროპულ ბაზარზე სტაბილური მიმწოდებლები იყვნენ, თუმცა ამის უზრუნველსაყოფად ჯერ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას აპირებენ. ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვახერხებთ მარაგების მართვას ამ თანამედროვე საწყობების უქონლობის გამო. მეორე ეს ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც მუშაობთ, ეს არის თანამედროვე ვთქვათ საწყობის მშენებლობა აქ ადგილზე, თუნდაც 1000-1500 ტონიანი, რომ შეძლოთ ამ კარტოფილის ჩაბარება ფერმერებისაგან, შენახვა და შემდეგ ბაზარზე სტაბილური მიწოდება. ასოციაცია უახლოეს მომავალში ნიადაგსაც და მიღებულ მოსავალსაც ლაბორატორიულად თვითონ შეამოწმებს. ახალქალაქში მცირე ლაბორატორიის მოწყობას აპირებენ. იციან, რომ სურსათის უვნებლობის ნორმების დაცვის გარეშე პროდუქტს ევროპელების უფრამდე ვერ მიიტანენ. ნიტრატები არ უნდა აღემატებოდეს გარკვეულ ნორმას, ფუნგიციდები არ უნდა აღემატებოდეს გარკვეულ ნორმას. რომ ვთქვათ ამ უკრამდე 20 დღით ადრე უნდა შეწყვიტოთ ყველანაირი ვთქვათ მცენარეთა დაცვის საშუალებების გამოყენება. ახალქალაქის კარტოფილის მოყვანისას ამ ყველა ნორმას დიდი ხანი აიცავენ. ამიტომ ფიქრობენ, რომ იმ გემური თვისებებიდან გამომდინარეც, რასაც მათ პროდუქტს ჯავახეთის მიწა და ჰავა სცენს, ევროპელებს მალე დააინტერესებენ.